მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. გასულ კვირას სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის 2019 წლების მუშაობის ანგარიში გამოაქვეყნა, სადაც საუბარია ისე დარღვევებზე, როგორიცაა ინტერესთა კონფლიქტის ნიშნების შესყიდვებში, ფინანსური რესურსების მართვის ხარვეზები, კერძო კომპანიებისთვის სამუშაოების დასრულების ვადის უსაფუძვლო გადაწევა, სატრანსპორტო საშუალებების მართვაში არსებული ხარვეზები და სხვა. აი ამ დასკვნის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. გვინდოდა, რომ გადაცემაში ამ აუდიტის დასკვნაზე პასუხები თავად მერიას მის წარმომადგენლებს გაეცათ, თავად მერს, თუმცა ისინი არც პასუხს ქცევენ ამ ყველაფერზე და არც გადაცემაში მონაწილეობის სურვილი არ აქვთ. ამიტომ დღეს გადაცემაში მონაწილეობას მიიღე, უბრალოდ გადაცემაში სტუმრის სტატუსით იქნება ის საკრებულოს დეპუტატი, რომელიც 2019 წლიდან ეთხოვდა მერიაში, რომ შესულიყო სახელმწიფო აუდიტის სამსახური ადრე, უფრო ადრე, როგორც გავუტონ თამარი ამას. ეს არის ქართული ოცნების სიით შესული, საკრებულოში სიით შესული დეპუტატი ქავატონი თამარ გოგოლაძე. მოგესალმებით ქავატონ თამარ, მოგესალმებით ჩვენი სტუმარი. დავიწყოთ იქიდან, რომ თქვენ როგორც ამბობთ, უფრო ადრე 2019 წლამდე დაიწყეთ საუბარი იმის შესახებ, რომ უნდა შესულიყო მერიაში აუდიტი და 2019 წელს, რაც მე მახსოვს, რამდენჯერმე პროტესტის ნიშნა დატოვეთ საკრებულოს. ხდომა ამბობთ, რომ არ მიიღებდით სხდომაში მონაწილეობა, სანამ აუდიტი არ შევიდოდა მერიაში. რა გიჩენდათ ეჭვის საფუძველს, რა იყო ის ნიშნები, რითაც მოითხოვდით აუდიტს? მოდით თქვათ ასე, თავიდან მე ვითხოვდი აუდიტში და ასე ვთქვათ, შიდა სიტუაციაში, აი ტელევიზია, ჟურნალისტებს არ ვეუბნებოდით, ანუ მათ ვთხოვდი, საკრებულო თავმდომარეს ვთხოვდი, კულუარებში არა, აი კომისიის ხდომებზე იყო, ბიუროს ხდომებზე ამას ვამბობდი და იყო ხოლმე კონკრეტული საკითხები, რომელზეც ვამბობდი, რომ ამას ჭირდება აუდიტის დასკვნა, ისე სხვანაირად აი რაღაცებში ვერ გავეკვევი. აქედან გამომდინარე, როდესაც ჯერ ადამიანს უნდა უთხრა, ხო, ისე უნდა უთხრა შენიშნა, თუ ვერ გაიგებს, მერე უკვე რამდენიმე ადამიანთან ერთად უნდა უთხრა, მერე უკვე იძულებული გავხდი, რომ გარეთ გამომეტანა ეს ყველაფერი, ამიტომ დაფიქსირდა 2019 წლიდან ეგ ჩემი მოთხოვნა და არ კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ატარებდა შიდა კულუარულ ხასიათს უფრო მეტად. კიდევ ვამბობ, კულუარულს არაერთი ერთზე, არამედ იყო ეს კომისია და ბიურო, სადაც მე ამას შევარებდი. ეს ერთი. მეორე, მე რატომ ვითხოვდი აუდიტს? იყო რიგი საკითხები, რომელზეც თქვენთვის უცხო არ არის ჩვენი საკრებულოს მუშაობა, როგორც არის. იყო რაღაც საკითხები, რომელიც ყველას გვესმოდა, რომ შეიძლება არ იყო კანონიერი, მაგრამ მე რო ეს ფაქტი დავასახელო, დარწმუნებული ვარ და თქვენც ალბათ დარწმუნებული ხართ, რომ არც ერთი არ დაადასტურებს საკრებულოს დეპუტატი ამას. ანუ საკრებულოს დეპუტატებმა იციო, რომ არაკანონიერია, მაგრამ იყო რაღაცა ერთი რაღაცა საკითხი, რამაც მე ამის თქმის სურვილი გამიჩინა. მე ისეთი საკითხი, რომელიც მე რო ვთქვა ესე, გამოვა და აქეთ მომიბრუნდება, ხვდებით ხო, რომ ეს მოვიგონე, ან როგორ თვითონ ამბობს ხოლმე ეს ჩვენი ბატონი მერი, რომ ხანს აქვს თხოვ თურმე და ხარ არ თხოვ და ხარ არ თხოვ. აი უკმაყოფილო ვარ თურმე რაღაცა პირადით. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, ამას ჭირდებოდა აუდიტის დასკვნა, რომელიც მინდა აქვე აღნიშნო, რომ აქ ის საკითხი საერთოდ თანხაზე მაგ ლაპარაკი, საერთოდ არ არის ამ ფინანსური საკითხებში იყო ეჭვები თქვენ? რა თქმა უნდა, ფინანსურში იყო ძალიან დიდი ეჭვები. გარდა ამისა არის, აი როგორ გითხრათ, აუდიტის დასკვნა ამაზე მიუთითებს ახლა, რომ ყველა საკითხში არის რაღაცა დარღვევა. მაგალითად, იმ პერიოდში თქვენ საუბრობდით კონკრეტულად, რომ მუნიციპალიტეტში ტენდერების საქმე აჩენდა ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს, რაც ახლა უკვე აუდიტში აისახეს. ასე ღია იყო თუ თქვენამდე მოდიოდა ეს ინფორმაცია, რომ არ იყო მაგალითად რაღაცეები კანონიერი ტენდერების შესყიდვების საქმეში? უცნაურ დროში ვცხოვრობთ, თაკო. იმ ხრივ ვამბობ, რომ ოპოზიციაში როცა ვიყავი და დავუშვათ რაღაც საკითხებზე, შეიძლება მოვსულიყავი მერიაში ან საკრებულოში და პასუხები არ გაეცეთ, ცხადი იყო, რომ მე ვიყავი ოპოზიციაში. მაშინ ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე ვიყავი ახალციხე. მაგრამ შემდეგ პოზიციაში ვიყავი ყოველ შემთხვევაში, ან საკრებულოში მართველი გუნდიდან შემოვედი, ხო? აქედან გამომდინარე, ხო?
მიუხედავად ამისა, ყველაფერი დახურულია ჩემთვის. მე რო რაიმე საკითხი მოვითხოვო, სიტყვიერად მიდიოდა და ეს მჭირდება მომიღე, ამისთვის მე უნდა დავწერო წერილი. გავუგზავნო მერს. Ну, მე საკრებულოს თავმჯდომარეს, მე იმან გავუგზავნოს მერეს და მე იმ საკრებულოს დეპუტატზე მაქვს ლაპარაკი. ვადები დალოდების, თქვენ ხო იცით როგორ ხდება? კი ბატონო. ყველა დეპუტატს ასე ჭირდება, ქალბატონო, თაბა თუ ვიღაცებისთვის ეს უფრო ღია და არ ჭირდებათ წერილობით მიმართვა. თუ არ საინტერესებს რამე. ვინმე კრიტიკულად რამეს მოითხოვს, ყველას დაჭირდება და ვიცი რომ ერთი ორს ეს დაჭირდა. მაგრამ რო გითხრათ რომ ხო მასიურად ამას ეთქვენ ჩვენ საკრებულოში, ასე არ არის. აჰა. უკეთრავად კითხვას დაუბრუნდებით, გამიმეორე ტენდერებთან დაკავშირებით. იცით რა არის? რაიონია პატარა. ყველამ ისედაც საქართველოს პატარა, მაგრამ რაიონ ყველამ ყველა ვიცით. ვიცით რა და როგორ ხდება, რა მექანიზმები ტრიალებს. ამიტომ ცხადია, რაც აქ წერია თავისი კომპანია, ეს ყველაფერი ჩვენ ვიცოდით. ისიც რა მაინც ვიცოდით. უფრო მეტიც კიდე, რაც არ წერია, ისიც. ვიცით ბატონო, ვიცით. მინდა იმის შესახებაც ვისაუბროთ, რაც არ წერია და რაცაც ამბობთ, რომ იცით. რა მაინტერესებს ერთი დეპუტატი, რომელმაც და არა მხოლოდ ერთი, როგორც თქვენ ამბობთ, რომელმაც იცის ეს ყველაფერი. ვერაფერს ვერ ცვლის რეალურად. თქვენ ხომ ხართ, ასე ვთქვათ, ეგეწოდებული მაკონტროლებელი, ვთქვათ, მერიის საქმიანობის, ხომ? თქვენ თანხმობას აძლევთ, ანუ არსე უბნებით რაღაცა. თქვენ ხო ვიცით, რომ ეს არის? ახმების უმრავლესობით გადაწყვეტილების მიღები ორგანო. დე. მერე თქვენ თვითონაც ხო ხედავთ როგორ ხდება უმრავლესობაში საკითხების მიღება, როცა ესწრებით ხდომებს. აქედან გამომდინარე, მაპატიე, მაგრამ უნდა ვთქვა, ორი ყურის პოლიტიკა ხშირ შემთხვევაში იტყვის სათქმელს და შეუშვებენ გადაწყვეტილებას, შეიძლება იმ თოთას გაბრას და მაგრამ ამას რეაქცია არ მოხდება. ხდებით რაზე ალაპარაკი? ხარდამჭერი რა ვინერ ყავდა დეპუტატი, რომელიც თქვენსავით მაგალითად იყო ასე იყო, მაგრამ გააჩუმეს. ზოგი ზეწოლით, ზოგი რითი, ზოგი რითი. იყო. იყო რაღაცა ჯგუფი, რომელიც შემდეგ გადაიტრალდა. ამაშია უბრალოდ ლაპარაკი, ამაზე არის საუბარი. ეხლა რა გითხრათ, აბა? და რა შეიძლება ეხლა სატენდეროს, რაც აქ წერია სატენდერო კომისიაზე, ხო? ინტერესთა კონფლიქტი აქვს. ინტერესთა კონფლიქტი, მაგას არ ვამბობთ. ჩვენ გაზეთ კიდე მეტი აქვს დაბეჭდილი ინტერესთა კონფლიქტი, რომელიც აქ მოტანილი არ არის, ხო? შეიძლება ყველა დეტალი არ დაწეროს, რა გასწორებული მან და არ ვიცი. ანუ რა გამოდის? გუშინ მე უხეშად რო ვთქვა, ვიპარავდი რაღაცებს დღეს. უკვე ეს ჩავლილი ამბავია, ის გავაკეთე, გავატარე მორჩა და დღეს ახლა ახალი რომ აქვს დარბავა, ეს უნდა გამოვასწორო? ვერგებულობ მექანიზმი დასჯის რა არის ამ შემთხვევაში? თქვენ ამ შემთხვევაში გულისხმობთ იმას, რომ ამავე აუდიტმა დაწერა, რომ 2017 წელს რა შენიშვნებით მისცა და რა რეკომენდაციებს გამოსწორებული არ ქონდა აკადემიაში? ხო, აი გულწრფელად უნდა ვთქვა, ეს ჩემი ნაკლია ამ შემთხვევაში, რომ მე არ გავეცანი ამ კანონს, ამ აუდიტის და საერთო ჯამში რო გითხრა, რომ გაცნობილი არ ვარ, ვარ, მაგრამ კანონი ისეთი რამეა, ყოველთვის უნდა ჩახედვა. იმ შემთხვევაში, როდესაც სახელმწიფო აუდიტის მითითებას არ ასრულებს, ან ვერ ასრულებს, ამაზეც ახსნა განმარტებაა, ხო, საჭირო აქ აუდიტს რამდენიმე განაქვს მითითებული, რომ უნდა იყოს ახსნა განმარტებითი ბარათები, რასაც მე ვითხოვდი სულ სიტყვაზე. არის ბევრი რამ რაღაც, მაგრამ დაუშვათ არ შეასრულა. ეს ხო თამარ გოგოლაძე არ არის? ეს სახელმწიფო აუდიტია. რა მექანიზმია ამ შემთხვევაში? დაუშვათ არ შეასრულა მუნიციპალიტეტმა ეს მექანიზმი. როგორ უნდა შევასრულო? სამართლებრივად თუ იწება, დევნა ფიქრობ. მაინტერესებს, ანუ სამართლებრივად რა მექანიზმია? შეიძლება საყედურია, შეიძლება სხვა რაღაც, არ ვიცი მე. მაინტერესებს, ამ შემთხვევაში არ შეასრულა. 2017 წელიდან გავიდა აგერ მერამდენე წელია, ხო? აქედან გამომდინარე, შეიძლება რაღაცა საკითხი მე რომ ვიყო მუნიციპალიტეტის ამ შემთხვევაში ხელმძღვანელი პირი, ვთქვა რომ აი ეს იმიტომ ვერ შევასრულე, რომ მიმაჩნია ასე სიტყვაზე, ან საკრებულომ გადაწყვიტა ასე. რაღაცები არის, ხო? მაგრამ არის საკითხები, რომელიც აქ არის ჩამოთვლილი ისეთ საკითხები, რომელიც აუცილებლად შესაძლებელია. ამ შემთხვევაში რა შევრებით? კარგი, დავივიწყეთ ძველი რეკომენდაციები, გავახსენეთ ახლა, რო ეს არ შეუსრულებია და ახალი რეკომენდაციები. ახალი რეკომენდაციები.
რა ვქნათ ამ შემთხვევაში, მე მაინტერესებს, უცფელოდ მაინტერესებს, რა მექანიზმია. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, როცა ჩვენ ვუთხარით, რომ პასუხის გაცემა შეეძლოთ მუნიციპალიტეტის მერია, ჩვენ თამათ გითხრათ, რომ შესაბამის უწყებებში უკვე წერილები გადააგზავნეს ამასთან დაკავშირებით და მედიაში ამაზე საუბარს არაპირებენ. მე არ ვიცი რა წერია იმ წერილებში და ვის გაუგზავნეს მათ. მე არ ვიცი და ხასაგებელია ეს პასუხი და არ უნდა ვიცოდე, როგორ მიმდინარეობს საქმე, რა თქმა უნდა, არასოდეს არაფერი არ ვიცი თუ ჩემით რამე არ მოვიპოვე და არ გავიგე. ეს ერთი. ღიაობა და ღიაობა არ არის საკრებულოს დეპუტატებისთვის, აი ამ ამბებზე, ამ ინფორმაციაზე. დახურულია. ანუ ამიტომ გიწევთ თქვენ. ალბათ მან არიან დეპუტატები, რომლებიც არიან წყალებში პრივილეგირებული, იმიტომ რომ მე პირდაპირ აი მათ მივმართავ. მერთმა დამიფაროს მათგან ვიყო პრივილეგირებული. მერისგან ვიყო პრივილეგირებული. ღმერთმა დავითაროს ჯერ ერთი, მეორე. იმისათვის რომ პრივილეგირებულად ვიგრძნო, თავი ჩემი შინაგანი რესურსი ყოფნის. არ მჭირდება მაგათი არანაირი სტატუსი. აი ეს მინდა მათ უთხრა. მაგრამ პრივილეგირებულები იმ ხრივ ჭალებში იმიტომ ამბობ, რომ სინამდვილეში ისინი პრივილეგირებულები კი არ არიან. საქმის კირში ჩააყენებენ მაგალითად, რა შემთხვევაში თუ ვინმე რა მეკითხა, რა თქვას, ან რაღაცა რა გააკეთოს, რა საუწიოს ხელი, რა საუწიოს ხელი. აი ეს არის მათი პრივილეგია და ალბათ ამის ხრივ აყენებენ საქმის კირში, რომ თვითონვე სადმე კაბატონ, ქაბატონ თამარ, თქვენ ამ აუდიტში რა მნიშვნელოვანი პუნქტები დაიჭირეთ, რაც გამოკვლეულია მართლა, ზოგადად როგორ აფასებთ ამ აუდიტის დასკვნას, რამდენად სწორად არის საკითხები განხილული და მოტანილი აი ამ დასკვნაში? გაქვთ თქვენ მთლიანი დასკვნა? კი, აი აქ არის შემაჯამებელი მიმოხილვა, იყოს ჩემთვის ძალიან საინტერესო. დე თქვენ ჩამოთვალეთ ეს ხარვეზები და ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც აკეთებს, თუ ნაკლოვანება გაქვს ფინანსურ რესურსების მართვაში, სახელმწიფო შესყიდვებში, აქ ძალიან მნიშვნელოვანია თანხა ვერაითვისა. ხო? და კიდე ერთი კითხვა მაქვს აუდიტთან ამ შემთხვევაში, რომ აქ უწერია, მე ხა ის დამუშავებული მაქვს, რომ ნაშთი მიმართოს საჭიროებისამე. რატომ არ არის შეიძლება გამორჩა? არ არის აღნიშნული მაშინ სად მიმართა ეს ნაშთი? თუ უბრალოდ დარჩა ეს ნაშთი. სად მიმართა თუ საჭიროებისამე არ მიმართა? ანუ რეკომენდაცია აქვს ასეთი. ყველაზე მეტად რაც მომხვდა, კრიტიკით არ დავიწყებ, მომხვდა თვალში. ველა რეკომენდაციაში წერია, რომ აი ამ სუსტი კონტროლის სუსტი მექანიზმების გამო, მაკონტროლებელი ორგანოს წევრი ვარ, საკრებულოს წევრი. მე პირველად ეს გამიჩნდა, რომ მე სულ არ ვთვლი პირადად ჩემ თავს სუსტ მაკონტროლებლად. ვინაიდან, კი, ვინაიდან აქ არის ხმების უმრავლესობით, აქედან გამომდინარე ვერ ხდება ეს კონტროლი და ცოტა მეტ გასაგებია შეიძლება არის ესეთი ენით დაწერილი, მე არ ვიცი ხა აუდიტორიების ენა, მაგრამ უფრო მეტი პასუხი უნდა გააქტიურდეს საკრებულო ბოლო-ბოლო თუ არ ესმით ამას. ფიქრობ, რომ ამომწურავი არ არის, ხო? ეხლა ეს ერთი რაც მომხდა, მნიშვნელოვანი იყო. აი ძალიან ესეთი კითხვები მაქვს მე თვითონ, ხო აი აქ მაშინ სად მიმართავს ეს და კიდევ რა არის საინტერესო, რომ მუნიციპალიტეტმა ყველა მუხში თითქმის ერთი და იგივე ფრაზა წერია, თითქმის. კონკრეტული ფაქტები შეისწავლოსო, მათ შორის ინტერესთა კონფლიქტის სიტყვაზე გამოავლინოს პასუხისგებელი პირები და გაატაროს ღონისძიებები. ახლა მეორე, გამოავლინოს პასუხისგებელი პირები და მათ მიმართ გაატაროს კანონმდებლობით განსაზღვრული ღონისძიებები. ანუ მუნიციპალიტეტმა კანონმდებლობით განსაზღვრული ღონისძიებები, როგორ უნდა თუ დაუშვათ ფინანსური დარღვევა. ალბათ ამ შემთხვევაში გულისხმობენ განყოფილების უფროს ან პირს, რომელსაც დაუშვა შეცდომა. ხო, კონკრეტულად. კიდევ მომხდა, ნახე, შეიმუშაოს სამშაბლო სამუშაოების მიღების ჩატარების წესი, ქონების მართვის განკარგვის წესი და კონტროლის მექანიზმები. შეიმუშაოს წესი, რომელთაც დარეგულირდება უფლება მოსილება. საინტერესოა ძალიან. ამასთანავე აუდიტი ამბობს, ეს აუცილებლად თვითონ აუდიტი თავის თავზე, რომ ეს ანგარიშიო არ წარმოადგენს საკანონმდებლო საქმიანობის კანონმდებლობასთან სრულად შესაბამისობის გარანტიასო.
აუდიტის პროცესის თანდაყოლილი შეზღუდვების გამო აუდიტის მსვლელობისას არსებობს რისკი, რომ რაღაცები დარჩეს შეუმჩნეველი. იმის მიუხედავად, რომ აუდიტი დაიგეგმა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. მე ასე მგონია, მაპატიეთ აუდიტორებო, მაგრამ მე მგონია, რომ ეს არის თავის დაცვის მექანიზმი. პასუხისმგებლობის თავიდან არიდება ერთად. ხო, თავის დაცვის მექანიზმი, რომ ხვალ ვაი თუ რამე შეიცვალოს, არ ვიცი, ეს პირადად მე ას ერთ ადამიანს დამრჩა აი ესეთი შტაბეჭდილი ლება, რომ ეს არის ეს. იმიტომ რომ ის თანხა, რომლის გამოც მე საერთოდ დავიწყე აუდიტის მოთხოვნა, ახლოს არ არის აქ საერთოდ. რა თანხაზია საუბარი, ხალბატონო? აქ მილიონებზე ალაპარაკი და აღარ ვერ დავაკონკრეტებ. თუ საუბრობთ იმაზე, რომ დარბაზო, აი შეიძლება, იმიტომ რომ მე სხვათაშორის ველაპარაკე რამდენიმე ძალოვან უწყებას ამის შესახებ, თვითონ დამიბარეს. მაგრამ როგორც ხედავთ, იქაც არ, იმიტომ რომ მე არ მაქვს ჩაწერით, მე არ ვიწერდი არასდროს არაფერს. ახლა კი არ მაქვს შესაფერის ტელეფონ, მაგრამ დროს თქვენ ეს ყველაფერი იცით სიტყვიერად, არა დოკუმენტურად დასაბუთ. დოკუმენტურად არ არსებობს ეს. დოკუმენტურად სხვანაირად არის ეს გაწერილი. მცდარობის პროცენტი რამდენია? და შეიძლება რომ ცდება. არა, ეხლა რა ხდება ზუსტად? იქ იყო ლაპარაკი ზუსტად, რომ რაღაცა თანხა სადღაც უნდა წარიმართოს, მაგრამ ამას ვერ დაწერს. და გაატარა სხვა საკითხებში. ეს სხვა საკითხები რას მოხმარდა ალბათ, ესეც მნიშვნელოვანია. არა, სხვა საკითხებში ჩაისვა, მაგრამ იმათ არ მოხმარდა. აქ არის პრობლემა, ანუ სხვა საკითხებისთვის ჩაისვა, მაგრამ არ მოხმარდა. ჩაისვა, რომ ეს თანხა რა ხდებით მე რა. აი, ამიტომ ძალიან ძნელი ამის, ეს აუცილებლად უნდა შეერჩნი აუდიტორს და ასე შემდეგ. ხო, კიდევ ძალიან მომხდა თვალში აუდიტის მასში. ხო. ეს არის აი აქ თავრობის განკარგულებით გამოყოფილი თანხები. რას ქვია? ვერ აითვისა, ხო? რატომ? მაგალითად, საინტერესო ფრაზებია. მერიამ ვერ წარმოადგინა შესაბამისი კალკულაცია და ბაზრის კვლევის დოკუმენტური მტკიცებულებები. ხვდებით რა ხდება ეს? გინდება რომ სავარაუდო ღირებულებები დათვლილი იყო ამ რაღაცა ინფრასტრუქტურული პროექტების მართვის განყოფილების მიერ და განგარიშებული იყო ისე, რომ არ ეყრდნობოდა რეალურ გათვლებს. როგორ შეიძლება ეს ანდადება თვალში არ მოხდეს? აღნიშნული დადასტურდა ფაქტები და აქვს ჩამოთვლილი ფაქტები. ხო, აღნიშნული ტენდერები წარიმართა უკონკურენტოდ. განსაზღვრა ისეთი მოთხოვნები, რომლებიც რომელიღაცა შეფასოს უპირობო გამარჯვებას მოიცავდა და ამიტომ მიანიშნებს იმაზე, რომ ეს ყველაფერი გარემოება, რომ ტენდერები ფაქტობრივად პრაქტიკულად ფორმალურ ხასიათს ატარებდა, ხვდებით? კიდევ არის ესეთი წინადადებები. მერიამ დაკარგა საბიუჯეტო სახსრების ეკონომიის მიღების შესაძლებლობა. არ ვიცი, ამას ქვია სულელური არაგონი. კიდე ბევრი სიტყვა იყო, ხო, აი მაგალითად განისაზღვროს გონივრულ გათვლებსა და გაანგარიშებებზე. ანუ რას ნიშნავს ეს? რომ არ არის გონივრული გათვლები და გაანგარიშებები? ხვდებით რაზეა? თუ გონივრული გათვლები და გაანგარიშებები არ არის, თუ რაღაცა თანხები დაკარგა მუნიციპალიტეტმა, ეს კიდევ ასე ვთქვათ, ეს ისევ მერი უნდა მყავდეს. ანუ მთელი ამ მოწვევის განმავლობაში, რაც ის არჩეულია მერად, რაღა დარჩა? ნუ ნახევარი წელი, ხო? აი აქამდე მივედით. და კიდევ არის დიდ გულზე. და მე ვიცი კიდევ სხვა გალაპარაკოს რამდენიმეს აკეთებს და ვერ ხედავენ. სხვათაშორის ქალბატონო, თამარ, მაშინ როცა თქვენ აუდიტს ითხოვდით საკრებულოს თავმჯდომარემ ასეთი რამ თქვა, რომ ეს არის მხოლოდ ერთი თამარ გოგოლაძის მოთხოვნა, იმიტომ რომ ასე აქვს პირადი ინტერესი მერთან და პირადი ანგარიშწორება, სწორედ და ამიტომ უნდა რომ აუდიტი შევიდეს. არის თუ არა ეს პირადი ანგარიშწორება? ანუ ეს იყო რეალურად თქვენ მიცნობთ აქ ძველი ბიოგრაფიით, რა შეიძლება იყოს ჩემი პირადი ანგარიშწორება? მე არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ეხლა მიმართავ საკრებულოს თავმჯდომარეს. ბატონგელა, თქვენც ისევე მოგთხოვდით, როგორც მერს, რომ თქვენ გქონდეთ რაიმე გადაწყვეტილების მიღების უნარი. მას არ აქვს ამის უნარი, ამიტომ არ ვაყენებ საკითხს გელანოზოც ესე. იმიტომ რომ მას არ აქვს ამის უნარი. ეს უნარზია თუ უბრალოდ არაძლებენ მას საშუალებას, რომ გადაწყვეტილება მიიღოს? არც ანუ დავაკნინებთ, არც შემიმჩნევია სურვილი.
რომ თუნდაც წავიდეს რამეზე წინააღმდეგი. მე არ შემიმჩნევია. უკაცრავად თუ არ დამინახავს. აი, დასკვნაში ერთი ესეთი პუნქტია კიდევ ახალციხის საკრებულოს წევრებმა 200,000 ლარზე მეტი დაუსაბუთებლად მიიღეს და ეს არის არათანამდებობის პირთა ხელფასზე, ალბათ თქვენ ციკლას ხარ მითამაშ. არათანამდებობის პირთა ხელფასზე, ხო, საინტერესოა ეს ძალიან, იმიტომ რომ მიიღეთ თუ არა თქვენ რაღაცა ნაწილი ამ ხელფასს, იმიტომ რომ აღწერია რომ ხელფასი, ეხლა გეტყვით, ეს არის თანხა იმისთვის, მოვალეობის შესრულებისთვის გამოყოფილი ხო. პარლამენტის დეპუტატებს ხელფასი აქვს, საკრებულოს დეპუტატებს არ აქვს ხელფასი. ეს არის, ხო? ეს არის თანხა. შეხვედრებისთვის და ასე შემდეგ გაწერილი ანგარიში. 700 ლარამდე, 700 ლარი ამჟამად. თუმცა საჭიროების მიხედვით უნდა იყოს, ხო? არა, ეხლა ნახე რა შეა საქმე. რომელი საკრებულოც არ ყოფილა. მე გამიკვირდა, რომ ეს რეკომენდაცია ქონდათ, არ ვიცნობდი მე წინა აუდიტის ანგარიში, აი ამ მე არ მინახავს ეს, თუმცა მე ვამბობდი, რომ შეიძლება ეს შეხვედრის დოკუმენტები რაღაცები იყოს რა ჩანიშნული ამ ხარჯები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ეს არის დეპუტატს მიმოსვლისთვის ჭირდება. ამ ხარჯის დადასტურება არის ძალიან რთული. ძალიან რთული. რატომ არის? აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი რამე გამახსენეთ. მე გამიკვირდა, ეხლა ხო, მე არ ვიცი, მე რეიტყვიან, რომ განდიტების მანია აქვს და თავის თავზე დაამთხეს, ალბათ იმიტომ რაღაცნაირად წამოწეულია წინ, არ ვიცი, მე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი მიჩნდება და ძალიან ბევრ რამეზე პასუხი არ მაქვს, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი. რატომ არ არის ამ აუდიტის ანგარიში თანამდებობის პირებზე 200 ლიტრა გაწერილი ბენზინი? არ არის ასახული? აქ მე ვერ წავიკითხე გვერდსაც. კი წერია რომ საწოლზე არის დარღვევები. რატომ არ არის ეს, სადაც ორმა ადამიანმა თქვით მარტო უარი, როდესაც მე მაისამდე ვიყავი თანამდებობის პირი, ხო? იქ არის თავმჯდომარეებზე, საკრებულოს თავმჯდომარეებზე, მოადგილეზე, კომისიის თავმჯდომარეებზე და ფრაქციის თავმჯდომარეებზე და ასევე მოადგილეებზე. ფრაქციის და საკრებულოს თავმჯდომარეებზე და ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილეებზე. იმაცე არ არის ნაკლებია, მგონი 100 იყო და მე 150 გახაც არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, ეს არის პირდაპირ ვამბობ, მათ ეს არის კანონის დარღვევა. არ შეიძლებოდა. მე მეგონა რომ ეს მუხლი თალკე დამხვდებოდა. ხო, მაგრამ რაც დაგხვდა, როგორ ფიქრობთ, რა არის ის, რომელიც აი მომიძებნეთ საქართველოში მუნიციპალიტეტი, სადაც საკრებულოს წევრების ეს თანხა არის დადასტურებული. ხვდებით, რაზე მაქვს ლაპარაკი? აქ წერია რომ უნდა იყოს დადასტურებული. შეიძლება არ არის, მაგრამ ვიღაცას თუ არ აქვს არნიშნავს, რომ ჩვენც არ უნდა გქონდეს. არა, ვიღაცას არა და არ არის. ანუ რეალურად ეს თანხა მიიღეთ ხალხთან თამარ. რომელ თანხაზეა ლაპარაკი? ყოველთვიური თანხა. თანხა ხარჯებისთვის გჭირდებოდა, მაგრამ არ არის. თანხა რა თქმა უნდა მივიღე. ეს არის ყოველთვიური თანხა. ყოველას თანაბარი ოდენობით. ყოველას ერთნაირი თანაბარი ოდენობით. ხო, ეს იყო როგორც ჩანს პრობლემა ამ დასკვნაში, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ არ შეიძლება ყოველას თანაბარი ხარჯი ჰქონდეს, თქვათ ვიღაცა სადღაც სოფელში დადის, ვიღაცა პლაცდარმში. უკაცრავად, ჩვენ ვართ მთელი მუნიციპალიტეტის. მე წესით უნდა ვიარო სოფლებში. და სოფელ მარტო თავის სოფელს არ უნდა მიდგეს, მე აქ მაჟორიტარებზე არ მაქვს ლაპარაკი. ანუ ფიქრობთ რომ ეს მუხლი არ არის? ხო, ახლა ნახეთ რა ხდება, როდესაც თავის დროზე მაღაზიაში შეჯელობთ, ამ საკრებულოში არა, ამ საკრებულოში არ ვიცი მე რაზე შეჯელობენ საერთოდ წინაზე, რომ რითი შეიძლება ეს დადასტურდეს. მე ვსარყავს მანქანა. მანქანი თიოლია დადასტურება, თუ კი წახვალ, მაგრამ შეიძლება მარტო გზის ფულზე არ გჭირდება, რაღაცეებს აკეთებ, ხო კი? რა შეიძლება გააკეთო ქალბატონო თამარ? ერთი წუთი, მაგრამ მეორე არის ჩვეულებრივი ტრანსპორტი. როგორ უნდა დადასტურდეს ხო ვერ მეტყვით ამ ჩვეულებრივი ტრანსპორტით? როდის რითი გიწევს? შეიძლება ვიღაცა ტაქსი წახვიდე ჩვეულებრივად, იმიტომ რომ თქვენ ხო ვიცით სოფლებში როგორ დადიან? მაგრამ სამარშრუტო ტაქსი შეიძლება ბილეთის არა. სამარშრუტო ტაქსი ოფიციალური სად არის? დილით დადის და შუა დღისას ვეღარ წამოხვალ. ხშირად გიხდებათ ხოლმე შეხვედრები? ან დილით მოდის იქიდან შუა დღისას ადის და იქიდან ვეღარ წამოხვალ. მაშინ ღამე უნდა დარჩე? რომ მეორე დილით გამოვა. იყო საუბარი რომ შეგეძლოთ თქვენ აგეყვანათ ვინმე მძღოლი რაღაც საწავის ხარჯი გამიყარეს. არა, მარტო ჩემზე არ არის, არც იმის არ არის. დეპუტატების სკოლის და რამდენი თვია ეხლა უკაცრავად რა თვი არის ეხლა? ხო, მაისიდან მე არა ვარ მაისის ბოლოდან. თანამდებობის პირი. გასაგებია, მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. მე შედარება იმიტომ გავაკეთე. ეს არის
მეთვლი და სხვათა შორის იქ იყო რაღაცა პუნქტი დაწერილი, რომ არ არის ხელფასის სახით და არის ამის სახით. შეიძლება იყოს ხელფასის სახით, ხო? ეს ერთი. ეხლა მე. თუმცა კანონში არის ჩანაწერი, რომ არათანმიმდევრობის პირებს ხელფასი არ აქვთ. ეს არის ხარჯი. ხო, ახ არ რატომღაც ასე იყო აქ მინიშნებული. აუდიტის და. რომ შესაძლებელი იყოს ხელფასის სახით? ხო, ასე იყო, აი გეუბნებით, იმ დაგჭა მოწერილები. უცნაური იყო, მეც გამიკვირდა, მაგრამ ახლა მეორე ავიღოთ. ავიღოთ ეს ფაქტი, რომელიც ხდება, მე არ ვამბობ, რომ ეს ხდება ახალციხეში, მთელ საქართველოში. საკრებულოს ჩეულებრივ რიგით დეპუტატებს არ აქვთ ხელფასი, თუმცა გვაქვს სახელფასო ანგარიში, რომელზეც გვერიცხება. ეს ერთი. ახლა მეორე. როდესაც ირღვევა კანონი, თანამდებობის პირებს არ ეკუთვნით საწვავი და ოფიციალურად განკარგულებით აკეთებენ. თითოეულ თანამდებობის პირზე თვეში 200 ლიტრა ბენზინზია აქ ლაპარაკი. რატომ არ წერია აქ? მე არ უნდა გამიჩნდეს ეს კითხვა? მითუმეტეს ეს იყო 2017 წლის რეკომენდაცია. ხვდებით ხო? დეპუტატებზე. რაც არის. არ არის ახლანდელი რეკომენდაცია, ეს არის ის რეკომენდაცია, რომელიც არ შეასრულა. ახლანდელში მე ამ რეკომენდაციას ვერ ვხედავ. იცით რა მაინტერესებს და ალბათ ჩვენი მაყურებლებისთვისაც საინტერესო იქნება, თანამდებობის პირებს რატო აქვთ თქვათ საწმავის ხარჯი ესე გაწერილი, ანუ რას აკეთებენ უფრო მეტს, ვიდრე არათანამდებობის პირები? ხო, იცით რომ ეს თავიდანვე არისო. ერთი შარშანი იყო სექტემბერში თუ მანამდე, აღარ მახსოვს ზუსტად. თქვენ გქონდათ ეს მგონი გაშუქებული, იმიტომ რომ მე ამაზე მივეცი ინტერვიუ თავდაპირველად. ჩვენ გქონდა იმაზე გაშუქებული, რომ იყვნენ პირები, ერთ-ერთი იყავით თქვენ, ასევე იყვნენ მერიაში და საკრებულოში კიდევ რამდენიმე ერთი ადამიანი იყო, რომელსაც საწავის ხარჯი არ ქონდა, იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ, რომ არ ქონდათ მართვის მოწმობა თუ წარმოდგენილი არ ქონდათ შესაბამისი. ეხლა საინტერესო ის არის, არასწორად რა იყო გაშუქებული იმ ადამიანზე, მამაკაცზე, რომელს ოჯახშიც ყველას ყავს მანქანა და მან უარი თქვა საწავზე. იმაზე ეწერა, რომ თურმე არ აქვს, მე არ ამყავს ავტომანქანა, ეს ერთი. და როდესაც მე ვკითხე, რომ კანონიერად როგორ შეიძლება ეს ვაჩვენო, ну ძალიან ისეთი პასუხი მივიღე, მცხენია კიდეც გამეორებს, რომ მეც ვისარგებლებდი და სხვასაც ვასარგებლებდი. ეს ერთი. მე კორუფციას გთავაზობთ? ყველაზე მთავარი ის, რომ ჩაიხედონ კანონში, თვითმართველობის კოდექსში, ეკუთვნით თუ არა მათ ეს ბენზინი. უნდა იყოს აქ ავტომანქანა, რომელიც მოგვემსახურება საკრებულო, არ არსებობს ეგეთი რამე. ეს ავტომანქანები მეცინება, სად არის? მერიაშია ეთყობა ყველა ავტომანქანა. კი, ავტომანქანებზე და საწავზე იყო. საკრებულოში კიდევ ბჭყალებში ის პრივილეგირებული პირები სარგებლობენ ამ მანქანით. კი ბატონო. სტალებში პრივილეგირებული. ცოტა დრო გურჩება, ავტომანქანებზე იყო, რომ საკმარისზე მეტი ავტომანქანა აყალ შესყიდული მერიას და კიდევ ასეთი ძალიან საინტერესო ჩანაწერი იყო, მუნიციპალიტეტის მიერ წარმოდგენილი მონაცემების შესწავლის შედეგად გამოვლინდა რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ცალკეულ ავტომანქანაზე ერთი დღის განმავლობაში, მათ შორის დროის მცირე ინტერვალში, საწვავი ჩასმულია რამდენჯერმე და მათი ჯამური მოცულობა ავტორიზებული ავტომანქანის საწვავის ავზის მოცულობას აღემატება. ანუ იმაზე მეტი საწვავი ჩაისხა ერთი დღის განმავლობაში, ვიდრე იყო ავზი და ავზის მოცულობა. ერთი დღის განმავლობაში. რამდენჯერმე? რამდენჯერმე ჩაისხა? ანუ ავზის მოცულობა შეიძლება დაუხვა წავიდა სიტყვაზე, შორმანძილზე ადამიანი და ერთი ავზი არ ეყო სიტყვაზე. ხო? მაგრამ რაღაც გაურკვეველია. მე მინდა ერთი თუკი დრო ცოტა გვაქვს თქვა ასეთი რამ. ძალიან დიდი მადლობა აუდიტორებს, რომ ის ნაწილი მაინც დამტკიცდა, რომ მე ტყუილად არ ვსაუბრობდი. მე რა ფაქტებიც არის. მაქვს კითხვის ნიშანი ის ფაქტები, რატომ არ იქნა შემჩნეული, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და დანაშაულის ნიშნებში იცავს. თქვენ გააქვთ შესაძლებლობა, რომ მიაწოდოთ ეს ფაქტები მაგალითად აუდიტორებს? ერთი წუთით. მეორე, აი აქ სპეციალურად ამ მოვიღე თვითმართველობის კოდექსიდან, მერი საერთო ხელმძღვანელობას და კოორდინაციას უწევს მერიის სტრუქტურულ ერთეულების საქმიანობას. აი აქ ძალიან ბევრი სტრუქტურული ერთეულია გაკრიტიკებული.
ვინ არის ამათი ხელმძღვანელი? მე ხო? შეიძლება ყველა ამ სტრუქტურულ ერთეულში იყოს ნაკლოვანება, ხარვეზი და ეს ისევ დიდგულზე საუბრობს. ანუ მექანიზმი მაინტერესებს. თუ არის ადამიანის სიტყვაზე არაკეთო სინთეზიერი. წაუკითხე ნოტაცია სიტყვაზე. გააგრძელა ისევ ისე. მექანიზმი რითი შეიძლება შეჩერდეს ესეთი ადამიანი? მე ეს კითხვა მაქვს. და ძალიან მაინტერესებს ამ კითხვაზე პასუხი. რაც შეეხება იმ საკითხს, სადაც შეიძლებოდა მე არც ჩავაწერინე, ანუ მიკროფონით, სადაც შეიძლებოდა მიწოდება იმ ინფორმაციის, მე მიწოდებული მაქვს, მაგრამ ну რა ვქნათ ახლა? რა ხდება? იმიტომ ვამბობ, არის ძალიან ბევრი კითხვა, რომელზეც მე პასუხი არ მაქვს, არც არავისგან. შეიძლება მე ვფიქრობდე რა არის პასუხი და ეს პასუხი არ არის კარგი. კი ბატონო, და ბოლოს მინდა ერთი ქონების მართვაში არსებულ ხარვეზებთან დაკავშირებით კითხოთ, იჯარით მიწის გაცემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ საკრებულო უჭერს ამ ყველაფერს მხარს და საკრებულოს გადაწყვეტილებით ხდება იჯარით გაცემა. რამდენჯერ დაუჭირეთ მხარი და მაშინ თუ გქონდათ რაღაცა ეჭები, რომ არ იყო კანონიერად თქვა თვითონისთვის გადაცემული, იმიტომ რომ აღნიშნულია, რომ 232000 ლარზე მეტი შემოსავლის მიღების შესაძლებლობა დაკარგა ამით მუნიციპალიტეტმა და დაბალია ეს თანხა, რომლითაც გაცემთ. როდესაც მარტო ой бруцуй არის ძალიან ძნელი ყოველფრის აღრიცხვა აწარმო. ეხა ერთ რამეს ვიტყვი, არ იყო რაღაცა კითხები, რომელსაც მე მხარი დაუჭირე, მიწაზე არ ვიცი ზუსტად, იმიტომ რომ ხო უცნაური რაღაცა იყო კიდე, რომელსაც მხოლოდ უმრავლესობასთან გვამბობდი ხოლმე და ეხლა ვიტყვი, რომ რამდენჯერმე მომხვდა ისეთი დოკუმენტი თვალში, რომელიც სხდომაზე სხვა საკითხები იყო და შემდეგ უკვე სხვა საკითხები ეწერა. ამიტომ ვითხოვდი მე კულუარებში თავიდან აუდიტს. რომ აი დოკუმენტაციაც კი იყო შეცვლილი. ამიტომ გეფიცებით ვინმე რამეზე რომ მითხრას, რომ ეხლა იქ მე ხელი მაგ რაღაცაზე აწერული, რაც ჩემთვის მიუღებელი იყო, შეიძლება ექსპერტიზა მოვითხოვო რა. აი ინდონეზე ეჭვი მეპარება. მაგრამ ანუ რას ვიზამთ? აი ახლა ამ რეალობაში ვცხოვრობ. კითხვა გამიმეორეთ. იჯარით მიწის გაცემასთან დაკავშირებით, მე და ეჭვები სოციალურ გვერდზე მიდევს ვიდეო, ჩემი გადაღებული. ერთ-ერთი შეხვედრის დროს, სადაც არის ხარის გუბერნატორიც. დროინდელ მაჟორიტარიც და არის იქაური თბილისიდან ჩამოსული პარლამენტარები. და იქ არის ერთი ადამიანი, მე არ მინდა დავასახელო, იმიტომ რომ მე მასე იყო ზეწოლები. მაგრამ რომლისკენაც მერმა გაიწეს ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ, ადრესს მაქვს მე მგონი ნათქვა, მე და კიოთხარი ერთ ორ ჟურნალისტს, რომ რატო არ დაგაინტერესათ ამ ვიდეო მეთქი. Ну, ღიად ვიდექი და ვიღებდი ჩვეულებრივად. იქ რაღაცებზე ბრალსდებს ეს ადამიანი მერს. მაგრამ მას ჰქონდა ასე ვთქვათ და მაგის გარდა კიდე მე ამ ადამიანს მანამდე არ ვიცნობდი. ამ ადამიანს იჯარით ჰქონდა მიწა აღებული? არა, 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 ამ ადამიანს მიწა არ ჰქონდა აღებული, მას ჰქონდა რაღაცა დოკუმენტები და საბუთები, რომლებიც ამბობდა ზუსტად, რომ აქ ხო წერია, რომ უფლება რომ არ აქვთო ისეთი სარგებლობენო. ხვდებით, ხო? ანუ მოსილი პირებია. ხო, არა, უფლება მოსილი პირები სარგებლობენ მიწით, იჯარით და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი დარღვევაა, ხო, მიწაზე? რომლითაც თანხებიც აკლდება და პლუს რაღაცები ირღვევა, კანონი ირღვევა პირველ რიგში, ხო? აქედან გამომდინარე, ამას ჰქონდა რაღაცა დოკუმენტები, რომელიც როგორც ვიცი აპირებდა თბილისში წაღებას, რა ქნა, როგორ ქნა არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ მე ეს კაცი არ მომიწებნია, თვითონ დამირეკა და მომწებდა თავის დროზე, მითხრა რომ გიყურებთ ადგილობრივი ტელევიზიით და თქვენ სტატიებს კითხულობდა თქვენს გვერდს და ისიც კი მთხოვა, რომ შენობაში არ შევხვდეთ როდი, რომ ასე ვთქვათ, სხვაგან ცალკე ეთქვა, რომ ალბათ არ დაენახათ და თუ ღიას ამბობდა ეს გუბერნატორთან და მერთან არ უნდა ყოფილიყო. არა, მე არა, ეს მანამდე იყო. მე ღია დრო თქვა იმის მერე ეს ადამიანი დაიკარგა. დაიკარგა რას ნიშნავს? არ მოვიდა თქვენამდე? აღარ მოდის? ანუ ხო, აღარ გამოჩნდა. მე შემთხვევით შემხვდა. უცბად დამელაპარაკა და მითხრა რომ ნახვა უნდა და ანუ ვერ მირეკავს და სოციალურ ქსელებს ვერ მიკავშირდება. ანუ ფიქრობ რომ დევნიან? ფაქტია რომ აკრძალული აქვს ჩემთან ურთიერთობა, ხო? ან შესაძლებელია პრობლემა მოუყარდა, თუ ეს მსგავსი რაღაც არ შეიძლება იყოს. ხო.
არ მოგვარდა პრობლემა. ამიტომ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია, რომ აი მიწერია ზუსტად სად მიმართავს, მე რას ვაკეთებთ ახლა? ხო, ის რომ ზაზამელიქიძის მელიზა იგებდა და კიდე მაგისთან ბევრია, თქვენ უფრო მეტი გაქვთ კიდე დაწერილი ვიდრე აუდიო. ხომ ასეა? უნდა ვახსენოთ რომ გარდა იმისა, რომ სამხრეთის კარიბჭეც ძალიან ბევრს წერდა კორუფციულ ამბავზე მუნიციპალიტეტში, ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2019 წელს ოქტომბერში გამოაქვეყნა მთელი რიგი რამდენიმე უფრო სწორად ესეთი ბლოგი, სადაც საუბრობდა სწორედ კორუფციის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, რომ მოხვედით და საუბრეთ ამ შესახებ. თქვენ იყავით ჩვენთვის სტუმარი, იმიტომ რომ რამდენიმე თვეების განმავლობაში თქვენ ითხოვდით მერიაში აუდიტის შესვლას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით. გასაგები აბსოლუტურად თქვენი აზრი, რომ გაინტერესებს რა სამართლებრივი შედეგი მოყვება ამ ყველაფერს აუდიტის დასკვნის შემდეგში. ხო, მე მინდა მივმართო, თუ ისევ ამ სტატუსით დაასრულებს თავის მერზე საუბრობთ. და მარტო ის არა, მას ყავს გააპატია და უნდა ტერმინად ვიხმარო, გამправებლები, ხო? არ მოვეშვები. არც ერთს. კაპიტანო. მე ბრძოლას გავაგრძელებ ჩაუნობრივად. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში. და დამიმტკიცოს, რომ მაქვს პიროვნული ინტერესი. დამიმტკიცოს, რომ მაქვს პიროვნული ინტერესი და ჩემზე დენოთ. შეიძლება თქვენ ეთერიდან გავაშღერო, მე ამ წუთას არ მაქვს ფინანსური საშუალება ჟურნალისტური გამოძიების ჩატარების ჩემს ცხოვრებაზე. და აი ამ ჟურნალისტური გამოძიების ჩატარებდი, მიხვდებოდით რა როლი ჰქონდა მას და რა პიროვნული ინტერესები იკვეთება. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით ქალბატონ თამარ და ამშვიდობები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. შეგახსენებთ, რომ ყურებდით გადაცემა კვირის აქცენტს და უსმენდით ჩვენ მომავალ პარასკევს ახალი თემით და სტუმრით დაბრუნდებით ნახვამდის.